ეთერშია საზოგადოებრივი პოლიტიკური თოქ-შოუ თემა მე ნანა რობაქიძე ვარ. იმერეთის რეგიონში რამდენიმე საბავშვო დაწესებულებაში აღმოჩენილია კვლევის რაციონში აღმოჩენილია ცხენის ხორცი და გავრცელდა ასევე ინფორმაცია რომ ვირის ხორცი არის აღმოჩენილი. ამას დიდი აჟიოტაჟი მოჰყვა. რას მივირთმევთ, რამდენად ვართ დაცულები და რა მექანიზმები უნდა ამუშავდეს იმისათვის რომ ადამიანი იყოს დაცული ზოგადად. ამის შესახებ მოგვიწევს დღეს გადაცემის პირველ ბლოკში საუბარი და მომიწვევთ პირდაპირ ეთერში ექიმი პედიატრი ფიქრია ბერაძე, ეპიდემიოლოგი რუსუდან ხაჭაპურიძე. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. საინტერესოა თქვენ რას გვეტყვით, კაპიტანო ფიქრია, კაპიტანო რუსუდან, იმის შესახებ, იმ ინფორმაციის შესახებ, რაც გავრცელდა. პირველ რიგში მოდით ვისაუბროთ, უნდა ვიყოთ თუ არა ინფორმირებულები, რას მივირთმევთ. თუ შეიძლება, გისმენთ კაპიტანო. მოგესალმებით კაპიტანო ნანა, მივესალმებით მის ტელემაყურებლებს. ბუნებრივია რას მივირთმევთ და საერთოდ როცა ჩვენს უფლებებზე არის საუბარი, ჩვენ რა თქმა უნდა ვიყოთ ინფორმირებულები ამის შესახებ და კონკრეტულად თემა, რომელსაც დღეს ჩვენ ვსაუბრობთ, ეხება საბავშვო ბაღებში ბავშვების კვებას, რომელიც მოგეხსენებათ ძალიან ფაქიზი თემა არის, მოზარდები და ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ მასაკში სრულფასოვანი ჯანმრთელი და ხარისხიანი საკვები. ის რომ საბავშვო ბაღები აუცილებლად უნდა მარაგდებოდნენ. საერთოდ ჩვენ უნდა მივირთმევდეთ ხარისხიან საკვებს და განსაკუთრებით ისეთ დაწესებულებებს, სადაც ბავშვები არიან და საბავშვო ბაღებზე როცა არის საუბარი, იმიტომაც აწყდა აჟიოტაჟი ამის მინდა რომ ერთი რამ არის ძალიან მნიშვნელოვანი კაპიტანო ნახე ჩვენ რო დღეს ვისაუბროთ ამ არსებულ პრობლემებზე ეს ისევე როგორც ბევრი სხვა პრობლემა მე ვთვლი რომ არის მემკვიდრეობით მიღებული პრობლემა როდესაც მოხდა სრული დერეგულაცია ძალიან ბევრ სფეროში ისეთ სფეროებში რომელსაც აუცილებლად სახელმწიფო უნდა აკონტროლებდეს უნდა იყოს აუცილებლად სახელმწიფო პატრონაჟის ქვეშ და აი ამ დერეგულაციის პირობებში მოხდა სწორედ ის რომ სანიტარულ-ეპიდემიოლოგიური სამსახური რომელიც არსებობდა და რომელიც ძალიან ბევრი თქვათ სფეროა რომელსაც საბაზრო ეკონომიკა ბუნებრივია ვერ არეგულირებს და ერთ-ერთი ასეთი სფერო არის სწორედ ეს ჩვენი კვებითი უსაფრთხოება და ჯანდაცვის თვალსაზრისით აი ჩვენი ჯანმრთელობის უსაფრთხოება ამიტომ მე მიმაჩნია რომ ეს არის ძალიან დიდი შესწორება და დღეს ჩვენ სახელმწიფოს და ქვეყანას და ბუნებრივად ამ ხელისუფლებასაც არ აქვს სახელმწიფო რესურსი შესაბამისი რომელიც პასუხისმგებლობას აიღებს სრულად აიღებს პასუხისმგებლობას მონიტორინგზე, კონტროლზე, თუნდაც ინფორმირებულობაზე შეიქმნა სურსათის უნებლობის სამსახური, რომელიც გადავიდა სოფლის მეურნეობის სამინისტროში, ადრე იყო ჯანდაცვის სამინისტროში და ალბათ უფრო უპრიანი იყო, როდესაც ის ჯანდაცვის სამინისტროს დაქვემდებარებაში იყო და არსებობს სურსათის უნებლობის სამსახური, რომელიც მიმაჩნია რომ რომელსაც არ ყოფნის რესურსი, არ აქვს შესაბამისი რესურსი, როგორც რაოდენობრივი, ისე ხარისხობრივი თვალსაზრისით, რომ ის პრობლემები, რომელიც დღეს დაგროვდა და სრულიად უკონტროლოდ მოედინება დღეს პროდუქცია ჩვენთან ბაზრებში, რას ვჭამთ, როგორ ვიკვებებით, ამისი გაკონტროლება პრაქტიკულად იმ რესურსით, რომელიც აქვს სურსათის უნებლობის სამსახურს, მე ვთვლი რომ შეუძლებელია, მაგრამ თავად ბაღებში არსებობს, თქვათ ეს ბაღები არის ადგილობრივ თვითმმართველობას და მერიას დაქვემდებარებული და რამდენად არის, მე დეტალურად ვერ გეტყვით, რამდენად არის თქვათ იქ რესურსი გაკონტროლების კვალიფიკაციის თვალსაზრისით საუბრობ, რომ გააკონტროლოს შესაბამისი თქვათ როგორი პროდუქტები შემოდის და რამდენადაც მე ვიცი, იქ ამ თვითონ საბავშვო ბაღების აიფში არიან პედიატრები, არიან ნუტრიციოლოგებიც ალბათ, დიეტოლოგებიც, რომლებიც კვების რაციონზე მუშაობენ, კალორიას ადგენენ და ბუნებრივად ეს ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საპასუხისმგებლო თემა, როდესაც ბავშვების ჯანმრთელობასთან მათ კვებას აბსოლუტურად გეთანხმებით. ჩვენ დღეს დავუკავშირდით სურსათის ეროვნული სააგენტოს იმერეთის რეგიონს, სამწუხაროდ მათ ვერ შეძლეს პირდაპირ ეთერში მოსვლა, თუმცა ალბათ ძალიან კარგი იქნებოდა და გვაქვს ჩანაწერი იმერეთის სამმართველოს უფროსის ფიქრია ჭლიკაძის მიახლავთ ხომ ოპერატორს რომ მოგვასმენინოს კაპიტანი ფიქრიას ინტერვიუ. სახელმწიფო კონტროლს, რომლის სხვადასხვა სახეები არის,
ახორციელებს სოფლის მეურნეობის მინისტრის 2000 წლ ზოგადად წლიური პროგრამის შესაბამისად. რაც შეეხება ცხენის ხორცის აღმოჩენას სამტრედიის ბაკაბაღების დაწესებულებაში, სოციალურ სააგენტოს იმერეთის რეგიონული სამმართველო ახორციელებდა გეგმურ ინსპექტირებას. ამ შემთხვევაში, ესე იგი ამ ბაკაბაღების გაერთიანებაში აღმოჩნდა დოკუმენტის საეჭვო გახდა ინსპექტორებისთვის ხორცზე წარმოდგენილი ვეტერინარული მოწმობა ფორმა ნომერი 2. აქ იყო ასაკობრივი ჯგუფი ხბო და წონა იყო მითითებული უკვე დასრული დიდი წონა, რამაც მეიტანა ეჭვი. ამის შემდეგ ჩვენ მივმართეთ გაერთიანების დირექტორს, საეჭვო რადგან აღმოჩნდა, დროებით შეეკავებინა თავი ამ მომწოდებლისგან ხორცით ბავშვების გამოყვებასთან დაკავშირებით. შემდეგ ავიღეთ ნიმუშები ცხენის ხორცის აღმოჩენასთან დაკავშირებით, 3 ნიმუში ავიღეთ და 3-ვეში აღმოჩნდა ცხენის ხორცი. რა თქმა უნდა, ჩვენ მივაწოდეთ ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით, დაილუქა ეს ხორცი და დასაწყობდა ბაკაბაღების ერთ-ერთ ბაღში. რა თქმა უნდა, დღემდე მან უნდა იყოს დასაწყობებული, ვინაიდან მათ ჩვენ გაერთიანება მოგმართა ზედამხედველობა გაგვეწია განადგურებაზე, მაგრამ შემდეგ მან შეიკავა თავი, ვინაიდან ადგილი არ ჰქონდა და ფიქრობდა დაებრუნებია თვითონ მომწოდებლისგან, რომელიც არის ეს საწარმო მდებარეობს ქალაქ ბათუმში. და შემდეგ აღარ შემოსულა რაიმე ინფორმაცია ამ ხორცის განადგურებასთან დაკავშირებით. სავარაუდოდ უნდა ინახებოდეს ისევ იმ ბაღში. ცხენის ხორცი, რაც შეეხება ცხენის ხორცის საკვებად გამოყენებას, ეგ დაშვებული არის, მაგრამ მან უნდა გაიაროს შესაბამისი კონტროლის ეს დაკვლეცინა შემოწმება, რომელიც სასაფლაოზე უნდა მოხდეს და შესაბამისად ეტიკეტირებული უნდა იყოს, რომ ეს არის ცხენის ხორცი. თვითონ ბაღები, მე ვერ გეტყვით ახლა ტენდერში მათ რა აქვთ ჩადებული, როდესაც ტენდერს აცხადებენ, რისი ხორცის მიწოდება სურს მას. ახლა ბავშვების კალორიულობა უკვე ეს ჯანდაცვის პრეროგატივა არის. მაგ ბავშვების მენიუსთან დაკავშირებით სოციალურ სააგენტოს რაიმე კომპეტენტური არ არის ამ შემთხვევაში მენიუს შედგენაში. და ის რომ დაუშვებელია ცხენის ხორცი, არა, მან უნდა გაიაროს კონტროლის მექანიზმები. სოციალურ ეროვნულ სააგენტოს სახელმწიფო კონტროლს ახორციელებს როგორც აგრარულ ბაზრებში, ასევე ხორცის სარეალიზაციო ობიექტებში და საზღვრების ობიექტებში ამ საერთოდ ხორცის რეალიზაციასთან დაკავშირებით. ახლა იმის გარანტია, რომ 100%-იანი არის რა თქმა უნდა, ამაზე ჩვენ გამოვლინდება დარღვევა, შესაბამისად რეაგირებს, არის საჯარიმო სანქციები და შესაბამისად მატარებთ ღონისძიებებს, თუ კი აღმოჩნდება რაიმე გადაცდომა. საცხობებშიც, რა თქმა უნდა, პურის წარმოებაშიც ხორციელდება სახელმწიფო კონტროლი. შესაბამისად, რა დარღვევაც ვლინდება, იმის შესაბამის ღონისძიებას ვატარებთ. თუ კი რაიმე გამოვლინდება დარღვევას მომხმარებელი შენიშნავს, არსებობს 1501-ზე დარეკო, ეს არის ცხელი ხაზი და სააგენტო შესაბამისად ეს საქართველოს მთელ ტერიტორიაზე მოქმედებს, შესაბამისად ვიმოქმედებთ. ძალიან დიდი მადლობა. რა დარღვევებიც ვლინდება, იმის შესაბამისად ვაწარმოებთ შემდეგ მონიტორინგს, აღნიშნა ქალბატონმა ფიქრიამ, თუ კი დარღვევა არ არის დაუშვათ აღმოჩენილი, ან კონკრეტულმა პირმა, ან საზოგადოების წარმომადგენელმა, ან დაწესებულებამ არ აღმოაჩინა დაუშვათ და ვერ აღმოაჩინა, ან არ იყო დაგეგმილი დაუშვათ სანიტარული შემოწმება. გამოდის, რომ ჩვენ რას მივირთმევთ, არ ვიცით, ქალბატონ რუსუდან. მოგესალმებით, ქალბატონო, მოგესალმებით ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. საქმე არის შემდეგში. პირველი ახლა რაც ქალბატონმა ფიქრიამ ბრძანა, რაც მოცემულ შემთხვევაში რამაც გამოიწვია ესე იგი მოცემული პროდუქციის შეჩერება არის ის, რომ არ ქონდა ადგილი ფალსიფიცირებას. ანუ წარმოდგენილი იყო ერთი ეტიკეტი რაღაც სახეობაზე და იყო მიწოდებული მეორე დასახელების ხორცი და გადამოწვევა აღმოჩნდა, რომ არ იყო ის, ამას თქვა ფალსიფიკაცია, როდესაც ერთი დასახელების ნაცვლად არის რაღაც სხვა პროდუქციის მიწოდება. ეხლა რაც შეეხება, მე მინდა ესეთი რამ გითხრათ, რაც შეეხება ცხენის ხორცს და ზოგადად ვირის ხორცს რამოდენიმეჯერ ისიც იყო და ხდება ტირაჟირება, რომ არ იქა ესე ბაღებში ხდება ცხენისა და ვირის ხორცის მიწოდება. ცხენის სასადილოებიც დასახელდა. კი ბატონო, მათ შორის იყო რომ ხომ არ არის, აქაც უფრო მეტი იქნება რისკი იმისა, რომ ეხლა ზოგადად აქ იდენტიფიცირებაზეა საუბარი.
პროდუქციის ადამიანმა უნდა იცოდეს, რას იკვებება და როგორ იკვებება და რას ვაწვით, თორემ ზოგადად კვებითი ღირებულებით და საკვებად ვარგისიანობის თვალსაზრისით ცხენიც და ვირიც ადამიანმა უფრო ადრე მოაშენა, ვიდრე შეიძლება პირველყოფილმა ადამიანებმა მოაშინაურა, ვიდრე სხვა ცხოველები, ხო? ერთ-ერთი პირველი ცხოველები იყო, ერთს იყენებდა ის ტვირთის გადასატანად, მეორეს ასევე კალორიულობის თვალსაზრისით საკვებად ცხენის ხორცს ღებულობენ შუა აზიის სახელმწიფოს თურქულენოვანი მოსახლეობა, ძირითადად დელიკატესია ევროპის ქვეყნებში, უმათაც კი მიირთმევენ კალორიულობის თვალსაზრისით. ცხენის ხორცის 100 გრამი 167 კილოკალორიას ეკვივალენტია. 19.5 გრამამდე ცილა შედის და სადღაც 10 გრამამდე შედის ცხიმი და საერთოდ არ შეიცავს ნახშირ წყალს. გამოდის რომ ეს ამბავი აჟიოტაჟის არა როგორ არის ყოველკუთხედ ვისთან და როგორ ზოგადად ვამბობ რომ ეს შიშის კომპონენტი რომ არის ზედა რაგოშველება აი ამ კუთხით ვამბობ რომ ეს ხორცი არ არის თუ შეჭამდა დიეტურკებაშიც აქვს ეს მითითებული ნახშირწყლების მცირე დოზის გამო, მაგრამ გააჩნია რომელი ცხენი არის, ყველი ხორცი შეიძლება მიიღოს ადამიანმა, რომელია კარგი, საუკეთესო როგორც წესი, ესეთ ქვეყნებში ყველაზე დელიკატურად ითვლება 9 თვის კვიცის ცხენის ხორცი, რომელიც მსუბუქია შესაბამისად და ასე შემდეგ. და გამოირჩევა ვიზუალურადაც, რომ ასეთი ხორცის ცხიმოვანი წარმონაქმნი არის ღია თეთრი მოვარდისუფერი გადაკრავს, ხოლო ესე იგი უფრო დასლული და ასაკოვანი ცხენის ხორცი არის კაშკაშა, ესე იგი ძალიან ინტენსიური ყვითელი ფერის ცხენი. ისე ვიზუალურადაც რომ ნახოს ადამიანმა, მაგრამ საინტერესო ის არის, რომ ამ ხორცები, ამისგან დამზადებულ საკვებს ვიდრე მოხარშავან კერძს გამზადებ, ჭირდება წინასწარი დამუშავება. ეგრეთ წოდებული ასე ვთქვათ დამარილება, მოტრუსვა და ესეთი რაღაც ისეთი წინასწარი დამუშავება და იმ ხარშვაც და საინტერესო ერთი კომპონენტია კიდე. მაშინ როდესაც საქონლის ხორცი, რომელსაც ჩვენ ვღებულობთ როგორც ასეთი და ორგანიზმში მის სრულ უტილიზაციამდე მომელებამდე ორგანიზმს ჭირდება 24 საათი. რომ მიღებული საქონლის ხორცით მან მომიელოს გადამუშავდეს სრულად. მაშინ როდესაც ცხენის ხორცის მიღებისათვის მხოლოდ 3 საათია საჭირო. ანუ ესე იმდენად შეთვისებადია, მაგრამ არ არსებობს არც ერთი ქართული კერძის რეცეპტურა, რომელშიც ჩვენ ცხენის არ არის ჩვენთვის არიან სახელმწიფოები, რომლებიც გრძალავენ მას. ასეთია მაგალითად ებრაელებს აკრძალვაც აქვს ცხენის ხორცზე, ინგლისში აკრძალვა არის ცხენის ხორცზე. მაგრამ ტრადიცია იმისა საინტერესო მიცმედიყვებით, რომ ცხენის ხორცის აკრძალვა ასეთი არის მომწამლელია და ასეთი უბედურება გამოიწვია მოდის ჯერ კიდევ ნაპოლეონის არმია, როდესაც იხევდა უკან მისი ჯარისკაცები, როდესაც ეს მოსკოვიდან მიდიოდნენ დამარცხებულები, ღებულობდნენ დაცემულ ცხენებს, აჭმევდნენ ჯარისკაცებს და რადგანაც ცხენის ხორცს ღებულებენ მწვანილთან და სხვადასხვა მარილიან სპეცებით, ასე სუნელებით შეზავებული მასთან ერთად, რა ქვია, ფაფებთან და ასეთ соуსებთან ერთად და რადგანაც მათ არც ჰქონდათ არც მწვანილი და არც მარილი, ისინი იყენებდნენ წყლის წამას, როგორც მარილი და აყრიდნენ, რაც იწვევდა ამ ჯარისკაცების მოწონვას და წამოვიდა მითი, რომ ეს ამან დაუდო და მე აგზალებიც კი ხდებოდა. გასაგებია, ძალიან კარგია ეს ისტორია, რომ მოგვიყევით ქაბოტონორისგან, მაგრამ ალბათ საინტერესოა კონკრეტული ბაგაბაღებზეა საუბარი. ტენდერში რა ქონდა? ტენდერში გამორიცხულია, ხა რადგანაც მენიუზე იყო და ძალიან ქალბატონმაც, რომ მენიუზე არ არის პასუხისმგებელი სულფატის უნებლობა. იქ რომ ყავთ სპეციალური დიეტოლოგები, იქ ყველგან არის საქონლის ხორცი, ან თევზი იქნება მითითებული, ან იქნება ფრინველის ხორცი, არსად არ იქნება მითითებული ბავშვების კვებისათვის ცხენისა და მით უმეტეს ვირის ხორცი. თუ ცხენის ხორცი ამდენად ეკოლოგიურად აბსოლუტურად უნებელია ადამიანისათვის, ვირის ხორცს აქვს გარკვეული, თუმცა იმასაც აქვს ღირებულებები, ძალიან თავისი, ძალიან ბევრი მიკროელემენტი შედის, მაგრამ დიდი რაოდენობით შეიცავს ქოლესტერინს, რაც მავნე არის ადამიანის ორგანიზმისთვის, ვისთვისაც სამედიცინო თვალსაზრისით და დიეტური თვალსაზრისით ის არის, ასე ვთქვათ, შედარებით არასასურველი საკვები პროდუქტი. და იშვიათად იყენებენ გარკვეული აფრიკის ქვეყნების გარდა ვირის ხორცს თითქმის არავინ არ ღებულობს რაციონში.
სამწუხაროა, რომ ასეთ რაღაცას მომართავენ, ეს უბედურებაა ჩვენი ქვეყნის, რამოდენიმეჯერ ქონდა ადგილი იგივე საშაურმეებში, იგივე სხვადასხვა ადგილებში, როდესაც ამ ცხოველებს, ასე ვთქვათ, ყიდნენ, ჯერ ერთი როდესაც ეს იყიდება დაბალი ფასიერ და მოტიმოგების მიზნით, როგორც ჩანს. და ასევე საინტერესოა სადიკლება ეს ამბავი, ამიტომ თუმცა ერთი რამ უნდა გითხრათ საინტერესო კიდევ განსაკუთრებით ინფორმაციისთვის განსხვავებით სხვა ცხოველებისაგან, აი ვერა თამტანია იშვიათად დაავადება სხვადასხვა ინფექციური დაავადებებით. ასე ჩვენ ინფორმაცია მივიღეთ, რომ ეს გასაგებია, მაგრამ კაპიტალის მაგრამ ალბათ ახლა საინტერესოა თვითონ მოსახლეობა, საზოგადოება რას ფიქრობს. როგორ მიაჩნიათ მათ, უნდა იყოს თუ არა მათი ინტერესები დაცული. მე ახალ ოპერატორს რომ საზოგადოების გამოკითხვა გვანახოს და შემდეგ განვაგრძობთ საუბარს. გამოკითხვა თუ შეიძლება რომ გვაჩვენოთ პირდაპირ ეთერში. რამდენად უსაფრთხოა პროდუქტი, რომელსაც ჩვენ ვყიდულობთ, თქვენი აზრით? ვყიდულობ ხორცს ნაცნობ პიროვნებებთან, სხვასთან არ ვყიდულობ. ვისაც ვენდობი, რომ ნამდვილად საქონლის და ნორმალური ხორცი აქვს. არც მომატყველებს. როგორ მიგაჩნიათ თქვენ საკითხის მოწესრიგება? უფრო მეტი კონტროლი, უფრო მეტი ყურადღება ხალხისთვის, ჯანმრთელობისთვის და ხალხის ცხოვრებისთვის. საფრთხო არ არის საფრთხის შემცველი ცოტა ისენი არის პროდუქტები და ნამდვილად ჯანმრთელობის მხრივ პრობლემებს უქმნის ადამიანებს. რა ვიცი. მოიგოჩნია ვისაც ხელეწიფება, ახლა ვის კომპეტენციაში შედის, რა თქმა უნდა, იმათმა უნდა მოაწესრიგოს ის ჩვეულებრივ მაცხოვრებლებს რა შეგვიძლია ადამიანებს. ნამდვილად სავალალო მდგომარეობა და ეკისრება ზრუნველობა და ყურადღება ემათ, ვის მაშინ შედის ესა, რომ ბავშვებთან განსაკუთრებული ყურადღება იყოს მათ კვებასთან დაკავშირებით. რამდენად უსაფრთხოა საკვები პროდუქტი, რომელსაც ჩვენ ვყიდულობთ და მოვიხმართ? უსაფრთხო? ნამდვილად ჯანმრთელობის ნამდვილად საფრთხეს შეიცავს ძალიან ბევრი პროდუქტი. რა ჩემი აზრით, ღირს შესწავლა. დროა მე მგონი მივხედოთ ჩვენს და ბავშვების ჯანმრთელობას. თქვენ როგორ ვცდილობთ, რომ გააკონტროლოთ, რას ყიდულობთ, რამდენად ვარგისიანია, რა მეთოდებს გამოიყენებთ? ძირითადად ვყიდულობთ მაღაზიებში, სადაც ვნახულობთ ვადას, გამოშვების და სანამდე აქვს კიდე მოხმარების პერიოდი. ამან ძირითადად ამას ვაქცევთ ყურადღებას და მეც ვერაფერს. ეტიკეტი რაც აქვს, ძალაუნებად ვეთანხმებით ეტიკეტს, მაგრამ რამდენად სწორია არ ვიცი, ვერ გეტყვით. ასე თუ ისე მე პირადად ეტიკეტს ვკითხულობ ვადას. თუ აღმომიჩენიათ ხოლმე ვადაგასული პროდუქტი? არა, ნამდვილად არ აღმომიჩენია, მით უმეტეს ახლა უფრო ქართულ პროდუქციას უფრო ვეტანებით, ვინაიდან ვიცით, რომ ნამდვილად ვადაში და დროში ნამდვილად არის, ვინაიდან საზოგადოებთან შემოსული პროდუქცია. ას გზნობ თავს დაცულად და მე მგონი საერთოდ არ კონტროლდება კარგად. ხელისუფლებამ უნდა გაუწიოს უფრო მეტი კონტროლი, რომ არ იყოს, არ იყიდებოდეს ვადაგასული პროდუქტი და ცუდი პროდუქტი არ უნდა შემოიტანონ. რამდენად კონტროლდება საკვები, რომელიც ჩვენ მოგვიწევდება? ნუ ალბათ არ კონტროლდება, თორე არ იქნებოდა ბაღებში. მით უმეტეს პატარები არიან შულო, როგორ შეიძლება. მე მგონი არ კონტროლდება, თორე რო კონტროლდებოდეს ხომ არ იქნებოდა. და სასტიკად დაუშვებელია პატარა ბავშვებში, დიდებს კიდე ჯანდაბას არ აუშავს. ბაზარში ხშირად იყიდება ეს ცხენის ხორცი საერთოდ, ვინც იცის ცნობა, ხო? არ იყიდის, მაგრამ ვინც არ იცის რა ქნას. ისე დაუშვებელია, რა თქმა უნდა დაუშვებელია. რა პროცედურებს გადის ხორცი სანამ დახლებზე მოხდება და ნამდვილად უსაფრთხოა ჯანმრთელობისთვის? მივყავს ბოინში ცოცხალი საქონელი, იკლება იქანა ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ, მე რო დაკლამენ მეორე დილას გამოაგზავნიან და აქანაც ამოწმებს ექიმი. თქვენ რამდენად იცავთ ბავშვად რეალიზაციის დროს აუცილებელ წესებს და რა არის წესები, რასაც ყოველთვის ვიცავთ
ეხლა სიგრილი არის და არ უნდა მანდა მაინც მაცივარი და ისე მაცივარში ვინახავთ და ვიცავს ეს. ძალიან დიდი მადლობა საზოგადოების იმ ნაწილს, ვინც დაგვთანხმდა ინტერვიუზე. ძალიან მოკლედ ვიტყვი, უფრო მეტი კონტროლი და ყურადღებაა საჭირო. უსაფრთხო არ არის პროდუქტები. სავალალო მდგომარეობა აღნიშნა ერთ-ერთმა რესპონდენტმა. ბავშვთა კვებასთან დაკავშირებით განსაკუთრებული ყურადღებაა საჭირო. საფრთხის შეიცავს რამდენიმე პროდუქტი. გამოშვების ვადას ვაქცევთ ყურადღებას, მაგრამ რამდენად სწორია არ ვიცით, ესეც აღინიშნა. ქართულ პროდუქციას უფრო ვეტანებით. ხელისუფლებამ უნდა გაუწიოს მეტი კონტროლი, ესეც ითქვა ბაღებში, მე მგონი არ კონტროლდება და ამ კითხვას აუცილებლად დავუსვამ გადაცემის მეორე ბლოკში სტუმარს დავით წიტაიშვილს. ბაზარშიც ხშირად იყიდება ცხენის ხორცი, აღნიშნა ერთ-ერთმა რესპონდენტმა და ხორცის რეალიზატორმა თქვა, რომ თვითონ მიყავს ბოინში, თვითონ უყურებს როგორ კლავენ და ყოველთვის იცავს სანიტარულ ნორმებს. თქვენ რამდენად მიგაჩნიათ ქალბატონ ფიქრია, ვართ თუ არა დაცული, რას იზიარებთ თუ არა საზოგადოების განწყობას და რეალიზატორებმა კიდე აღნიშნა, რომ სანიტარული ნორმები აბსოლუტურად დაცული აქვს. არა, დაცულები ნამდვილად არა ვარ და არც მე არ მაქვს ეს ხანს და ისევე როგორც ჩვენი რესპონდენტების უმეტესობას. დიახ, და ერთი რამ რაც მნიშვნელოვანი და საყურადღებოა ჩვენ ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებაში ვთქვათ, ბევრი რამის შესაბამისობაში მოყვანის ვალდებულება ავიღეთ. ამას ასოცირების ხელშეკრულებით და განსაკუთრებული აქცენტი გაკეთებული არის სწორედ სურსათის უნდებლობაზე. იცით, რომ აი ამ ქვეყნებში, ევროკავშირის ქვეყნებში ძალიან მაღალ დონეზე არის საკვები პროდუქტების ხარისხის კონტროლი და იგივე მოთხოვნა არის ჩვენი ქვეყნის ხელისუფლების მიმართაც, რომ მაქსიმალურად ეს ზუსტად, სწორად და ფართოდ უნდა კონტროლდებოდეს საკვები პროდუქცია და არ უნდა ხდებოდეს გაყიდვაში, დახზე და მით უფრო საბავშვო ბაღებში და ესეთ კვების ობიექტებში უხარისხო ხორცი ან არაინფორმირებული. იმიტომ რომ ძალიან ბევრი კრიტერიუმია გენმოდიფიცირებულობასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. ამიტომ აუცილებლად უნდა იყოს, უნდა გქონდეს ჩვენ ინფორმაცია, თქვათ რას ყიდულობთ და ეს ჩვენი არჩევანის თავისუფლება აუცილებლად უნდა იყოს დაცული. კი ბატონო, ჩვენ უნდა გავაკეთოთ ინფორმირებული არჩევანი. დღეს ადამიანი ინფორმირებულ არჩევანს ვერ აკეთებს. ამიტომ აქცენტი არის და ქალბატონ რუსტანი და მეთანხმება აქცენტი არის, რომ პირდაპირ არის ევროკავშირის მითითება, რომ ეს სამსახური, სურსათის უნდებლობის სამსახური, რა თქმა უნდა, გაძლიერდება თავის მასშტაბებით, კვალიფიციური კადრებით დაკომპლექტდება და შეიქმნება ძალიან მძლავრი სამსახური. ეს 2020 წლამდე უნდა გააკეთდეს, ასე მაქვს. ვთქვათ, მე ესეთი ინფორმაცია მაქვს და ამის შესახებ არსებობს უკვე დაწყებული არის ამ მიმართულებით მუშაობა. მით უფრო სხვა შორის ახალმა ხელისუფლებამ ნამდვილად უნდა ვთქვათ, რომ ძალიან ბევრი მიმართულებით, აი რეგულაციების თვალსაზრისით გნებავთ ტექნიკური რეგლამენტის ამრისთან დაწესებულებებისთვის და ასე შემდეგ. ბევრი მიმართულებით გადადგა ნაბიჯი და პრობლემები, რომლებიც არსებობს ჩვენ საზოგადოებაში, დღეს უკვე იდენტიფიცირებულია და დღეს ჩვენ უკვე ვიცით, რომ ჩვენ ამ პრობლემის წინაშე ვდგევართ, ჩვენ არა ვართ სირაქლემას პოზიციაში და ხელისუფლება მუშაობს იმ მიმართულებით, რომ მაქსიმალურად ის პრობლემა და ის ვალდებულება, რომელიც არის სახელმწიფოს ვალდებულება, იმდენად გააძლიეროს და შექმნას მობილური, ეფექტური სახელმწიფო სტრუქტურები, რომლებიც შეძლებენ სწორედ ვთქვათ ამ მიმართულებით ეფექტურად მუშაობას და ამ შემთხვევაში გამორიცხული იქნება ქალბატონო, ამას ბუნებრივია გარკვეულად დრო სჭირდება და როგორც გარკვეული დრო სჭირდება, მაგრამ ბევრი რამ არის ისეთი, რაც დროში ვერ მოიცდის და ეს არის ბავშვების ჯანმრთელობა პირველ რიგში და ამიტომ აქ მე მაინც ადგილობრივი თვითმმართველობის ძალიან მაღალი პასუხისმგებლობის ხარისხზე ვიტყოდი, რომ მას აქვს ბერკეტები, რომ მოთხოვოს, სხვანაირად გააკონტროლოს. იმიტომ რომ რაკი მას აქვს აღებული ამასთან დაკავშირებით პასუხისმგებლობა და მაქსიმალური ჩართულობა უნდა იყოს აქ ყველა სახელმწიფო სტრუქტურის, ჯანდაცვის სამსახურის, სურსათის უნდებლობის სამსახურის,
არასამთავრობო ორგანიზაციების მაქსიმალურად ღია უნდა იყოს სწორედ ეს სატენდერო პირობები. ეხლა ამაზე იყოს სწორედ საუბარი, შეიძლება არ არის ეს თქვათ ჯანმრთელობისთვის საზიანო, მაგრამ თქვათ იქ როგორი იყოს სატენდერო პირობები, რამდენად გამჭვირვალედ ჩატარდა ეს ტენდერები, რამდენად სწორად და აი რამდენად ხდება ეს ყველაფერი თქვათ გამჭვირვალედ, სწორად, კანონით საზოგადოების ფართე ჩართულობის თქვათ ფონზე. ამ შემთხვევაში ნაკლები იქნება, თქვათ შეცდომა და ნაკლები იქნება შეკითხვებიც და ამიტომ მე მგონია რომ აი ყველა სტრუქტურამ, თქვათ ცენტრალურმა სამსახურებმა, თქვათ ფედერალურმა სამსახურებმა, როგორც არის სურსათის უნებულობა, ადგილობრივმა თვითმმართველობამ, როგორც არის ადგილობრივი თქვათ ბაგაბაღების აიპის სამსახური, ყველამ ცალ-ცალკე მაქსიმალურად უნდა აიღოს თავისი პასუხისმგებლობა, საზოგადოებამაც მაქსიმალურად უნდა აიღოს თქვათ პასუხისმგებლობა ჩართულობასთან დაკავშირებით და ყველა მისი საკეთებელი კოორდინირება მაქსიმალურად უნდა აკეთოს. აბსოლუტურად გეთანხმებით. ჩვენ გვახსოვს, როდესაც გაუქმდა სანიტარული ეპიდემიოლოგიური სამსახური, სამწუხარო ფაქტი იყო და ჩვენ დღეს შევეცადეთ დავკავშირებოდით აი ამ სამსახურის ყოფილ უფროს ტარიელ სვანაძეს, რომელიც ახლა გახლავთ ექსპერტი ჰიგიენის საკითხებში. საინტერესოა რას ფიქრობს ბატონი ტარიელ სვანაძის ინტერვიუ მოგვასმენიეთ თუ შეიძლება. ძალიან საინტერესოა. კი ბატონო, მე ოპერატორს ვთხოვე განახოს ინტერვიუ ბატონი ტარიელ სვანაძის. ხორცი ისეთი რომ ვთქვათ საწამლავი არასასურველი არ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ბავშვთან საქმეში გამოგენება არ არის. უფრო სახოლის და ასეთი განმარტებული არა. სახოლის ხორცია უფრო რეკომენდირებული. თუმცა ისე ცხენის ხორცი გამოიყენება სხვადასხვა წარმოებაში, ძეხვის, იმაში, ამაში და ზოგიერთ ქვეყნებში მაგ კიდე დელიკატესად არის მიღებული, მაგრამ ასეთი რომ ვთქვათ, ჩვენ მაგი არის საწამლავი და საშიში, ასეთი არ არის. მინაშეწოლი არ არის ხო მაინც ბავშვებში გამოყენება. დაავადებას გამოიწვევს და ნამდვილად ვერ გეტყვი, იმიტომ რომ მაგე არ გამიგია ასეთი რამ არასოდეს. და ვირის ხორცი არ ვიცი, გამოიყენება, თუ არ გამოიყენება, არც გამიგია მაგე არასოდეს. ვინც არასოდეს არ იყენებენ ხორცისთვის და იმისთვის. ხორცი ინახება საერთოდ 5-დან 7 გრადუსამდე. მაცივარში უნდა ინახებოდეს აუცილებლად 5-დან 7 გრადუსამდე. ეს შენახვა, მაგრამ როდესაც ხანძრივი შენახვა იგი აუცილებლად გაყინული უნდა იყოს 20-20 გრადუსამდე. სურსათის ეროვნული სააგენტო ძალიან ცდილობს, რომ ეს ხარვეზი, რომელიც გაჩნდა ამ სამსახურის გაუქმების შემდეგ, გამოასწოროს. შეიძლება ყველაფერი არ არის ზუსტად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე იმედი მაქვს, მაინც რომ ხედავ, რომ ისინი ცდილობენ, რომ ეს საკითხი მოაგვარონ. გააუქმეს ტექნიკი ნორმატიული აქტები, რომელიც უზრუნველყოფს ამის დაცვას და ამიტომ ეს ყველაფერი ჯერჯერობით რაღაც ვაკუუმს ხდის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვხედავ, რომ ეს ვაკუუმი ნელ-ნელა ივსება. ძალიან დიდი მადლობა ბატონმა ტარიელმა კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ ეს შეიძლება საზიანო არ იყოს ორგანიზმისთვის, მაგრამ ბავშვებში ნამდვილად არ არის მიღებული, ხოლო ვირის ხორცზე მან თქვა, რომ მე არ გამიგია, რომ საქართველოში მოიხმარდნენ ვირის ხორცს. როგორ უნდა მოწესრიგდეს ეს საკითხი? ქალბატონმა ფიქრიამ აღნიშნა, რომ კოორდინირებულად. თქვენ რას ფიქრობთ? მოაწესრიგებს მხოლოდ სურსათის ეროვნული სააგენტო? აქ საკითხი დგას შემდეგნაირად. ჩვენ ახლა წინა ჩართვაში სურსათის ეროვნული სააგენტოდან მე ვიცი, რომ ძალიან სკრუპულოზურად მუშაობენ, კეთილსინდისერად და ძალიან შრომატევადი სამუშაო აქვს მათ. მან ბრძანა, რომ ჩვენ ვერ გავაგრძელებთ ახლა თემა. ჩვენ ვაკეთებთ პროდუქციის ხარისხს შესაბამისობა სერტიფიკატთან, ფალსიფიცირებას და ასე შემდეგ ვარგისიანობას. რაც შეეხება მენიუებს, ჩვენ არ გვეხებან. სულიც არის ეს უკვე ჯანმრთელობის პრეროგატივაა. აი ამიტომ არ შეიძლება ასეთი სამსახურები, რომლებიც ესე იგი ადამიანის კვებასთან, ჯანმრთელობასთან პირდაპირ ასოცირდება და მის მდგომარეობასთან შედიოდეს რომელიმე უწყებრივი სამინისტროს ან ჩემი აზრით. ამიტომ იმაჩნია მე შეცდომად, მე პირადად მიმაჩნია შეცდომად თავის დროზე, რომ ამოდენა მნიშვნელოვანი სამსახური შეიქმნა ძალიან
კომპეტენტური რასაკვირველია უჭი არც გვეპარება და არის სოფლის მეურნეობის და სამინისტროს დაქვემდებარების ქვეშ. რატომ? სოფლის მეურნეობის სამინისტრო პასუხისმგებელი თესლზე, კვერცხზე, ხორცზე, აგრო საშუალებებზე პესტიციდები იქნება თუ რა იქნება, მის მონიტორინგზე, მის ხარისხზე და ეს ყველაფერი ადამიანის ჯანმრთელობაზე აისახება და იგივე ახლა რომ ჯანდაცვის სამინისტროს დაქვემდებარების ქვეშ სურსაეს რომ იყოს სანიტარული სამსახური, არა მარტო ხარისხს გამოწვევდა, იქიდან რაც გამოიწვევდა ჩადიოდა მეორე განყოფილებაში, დიეტოლოგიური სამსახური ცალკე იყო კვების მონიტორებს ადგენდა, ეს იყო კომპლექსური სამსახური, ზეუწყადრები. მივხვდით სახელმწიფო სამსახური იყო, რაც განაპირობებდა ზუსტად ასეთ აი ხა დარღვევები და რაღაცები ყველგან იყო და ბევრი ამი გასწოდა. ბოლო-ბოლო ერთ დროს გამოვიდა კანონი, რომ ღვედი გადაიდეთ თორემ დაგაჯერილი იყო, მეორე დროს ჯარიმა ვერ ამოწურეს, თორემ საქართველოს გადაიკრა ღვედი. ხო შეიძლება ასეთი რაღაცები გაუქმება, ასეთ სამსახურის იყო ნამდვილად დიდი შეცდომა და გამოსწორება ძნელია. ახლა გაბატონო ფიქრი ამ ძანა 2002 წლისთვის ამ მქონდეს ინფორმაცია, ხო, წლისთვის ხო ეს ხო მე თქვი ახალი ხომ არ არის, ზორი იგულისხმე. მაგრამ აი ეს გამართული სამსახურს თუ დააბრუნებენ და ის კიდე შემატებს ჯანდაცვის სამინისტროში, ქვეყანა მოითქვამს სულს. აი ესე მიმაჩნია მე. ძალიან დიდი მადლობა და ვიდრე ეს პროცესები წარიმართება, როგორც თქვენ აღნიშნეთ 2020 წლამდე საკითხი უნდა მოგვარდეს, გაბატონ მარუსუდანმა თუ კი დააბრუნებენ ამ სამსახურს, სპეციალისტები თუ მუშაობა იქნება, საზოგადოების ჩართულობა არის ალბათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი. მე რამდენიმე დღის უკან სხვათა შორის გუშინაც სოციალურ ქსელში წავიკითხე პურთან დაკავშირებული პრობლემები, რამდენად ბინძურ პირობებში ხდება სხვადასხვა საცხობში პურის მომზადება, დაცხობა და შემდეგ მიწოდება მომხმარებლის. ეს ალბათ კიდევ ცალკე თემა არის და ამ თემას აი ამ გადაცემაში ვერ მოვაქცევდით ერთად, თუმცა ესეც ადამიანის ჯანმრთელობას, ადამიანის კვებას ეხება და მინდა გაბატონებია საზოგადოების აზრი. წინა ჩართულობაში მე ვახსენებ ვირისა და ცხენის ხორცის შესახებ, მაგრამ ეს რეკლამაში არ ჩამითვალოთ. უბრალოდ მინდა რომ საზოგადოება მიწოს ეს არ არის მაგტუნებელი დაიბადურება. ანუ თქვენ რა ამშვიდეთ მოსახლეობას? არ არის ეს არის თავისაშორისო მდგომარეობა. უბრალოდ უნდა იყოს იდენტიფიცირებული, წარწერია, იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანაში რაც დრო გადის, მეტი ვიზიტორია, მეტი უცხოელი შემოდის და ყველას თავის ტრადიცია და მასაც უნდა კონდეს ბაზარზე არჩევის საშუალება. შეიძლება უნდა ცხენის ხორცი, მაგრამ გაიგოს ადამიანმა რომელი რა არის, რომ თვითონ გააკეთოს არჩევანი. აი ეს მინდოდა გავიხსენო იტალიის კომპანია იბერიაზე იყო სახალხო კონტროლი ესეთი გადაცემა. კი ბატონო. კი ბატონო, რომელმაც თავისი როლი ნამდვილად შეასრულა, აბსოლუტურად გეთანხმებით. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ფიქრია ბერაძე, ექიმი პედიატრი, ეპიდემიოლოგი რუსუდან ხაჭაპურიძე გახდათ ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარი. გადაცემის მეორე ბლოკში შემოგვიერთდება აი ბაგაბაღების გაერთიანების სამსახურის ხელმძღვანელი დავით წიტაიშვილი. ახლა რეკლამაზე გავდივართ. რამდენიმე წუთში პირდაპირ ეთერში დავიდეთ. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ. გადაცემის მეორე ბლოკის სტუმარი მინდა წარმოგიდგინოთ აი ბაგაბაღების გაერთიანების დირექტორი დავით წიტაიშვილი. ძალიან დიდი მადლობა ბატონ დავით მოგზაურობისთვის. მე ამონარით წავიკითხავ შეპესე ნარგულმა ბათუმის ბაღების გაერთიანებასა და უფასო სასადილოებს ცხენის ხორცი მიაწოდა. ამის შესახებ ბათუმის საკრებულოს ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრმა ლევან ანთაძემ დღეს გამართულ ბრიფინგზე განაცხადა, შეპესე ნარგულმა ბათუმში ბაღების გაერთიანებაში და უფასო სასადილოში ხორცის მიწოდებასთან დაკავშირებით ტენდერი მოიგო. როგორც გავიგეთ, ხორცი ამ დაწესებულებებში იგივე სასაკლაოდან შეაქვს, საიდანაც სამტრედიაში ცხენის ხორცი შეჰქონდა. ვფიქრობთ, რომ ამ კომპანიამ ბათუმის ბაღების გაერთიანებასა და უფასო სასადილოებს ცხენის ხორცი მიაწოდა. აცხადებს ლევან ანთაძე. საინტერესოა ქუთაისში რა ხდება? ვინ აწოდის ქუთაისის ბაგაბაღებს ხორცს, რომელი შეპესე და ხომ არ არის დაუშვათ ქუთაისში იგივე საშიშროება, რომ ცხენის ხორცი მიაწოდონ ბაგაბაღებს. სალამშვიდობის, მოგესალმებით. დიდი მადლობა ხალხო სტუდიაში მოწვევისთვის. ძალიან საინტერესო თემაა და ესეოდენ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ საკითხი ეხება ბავშვთა კვებას. მე ვერ გეტყვით რა ხდება და როგორი სახის ტენდერი ქონდა გამოცხადებული ბათუმის ბაღების გაერთიანებას. და კონკრეტულად შეპესე ნარგულს და საინტერესო, ამიტომ ვინ აწოდეს ქუთაისის ბაგაბაღებს. ბაგაბაღები
მუნიციპალიტეტების დაქვემდებარებაშია. შესაბამისად, ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ ქუთაისის მუნიციპალიტეტი რას აკეთებს, როგორი სახის ტენდერები გვაქვს, როგორია ბავშვობა, ვერ გეტყვით, უბრალოდ არაკორექტულიც არის. ახლა მე პასუხი გაქცევთ, თქვა ბავშვობის. არა, მე ეს კითხვა არ გამისვამს, ბატონ დავით. ანუ მე მოვიტანე ინფორმაცია დღეს გაიმართა ბრიფინგი ამ თემასთან დაკავშირებით და რა ხდება ქუთაისში. იმიტომ რომ მათ ეჭვი შეიტანეს, რომ შესაძლოა თუმშიც იგივე ხორციელდება, რაც ამ დღეებში. ქუთაისში რა ხდება? რა არის ესე ვთქვათ, ჩემი თქვენთან ესე ვთქვათ დღეს სტუდიაში მოსვლის მთავარი მიზეზი და რა აქცენტები მინდა გავაკეთო და მიმართო ჩვენ საზოგადოებას. ის ვინც ფაგაბაგების სისტემაში მუშაობს ქუთაისში, ეს 100 თუ ისე ცოტაა, დაახლოებით 1700-ზე მეტი პერსონაა, მათ ძალიან კარგად იციან, რომ ქუთაისის ბაღებში არის ძალიან კარგი კვება, კალორიებზე გათვლილი ცილები, ცხიმები, ნახშირწყლები, იმ რაოდენობით, რაოდენობითაც უნდა მიეწოდებოდეთ იმ ასაკობრივ, ესე ვთქვათ, ჯგუფს, რასაც სკოლამდე გახდის დაწესებულება ქვია და ბაღაბაღის ბავშვები. მე მინდა აღვნიშნო, რომ მშობლებმა ძალიან კარგად იციან, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი ჩართულობა მშობლებთან თანამშრომლობთ ამ კუთხით, რომ ისინი სამზარეულოებში თავად ნახულობენ რასაკვებს ღებულობენ ბავშვები და ისინი თავად ჩართულები არიან. ეს უკეთესი გამჭვირვალობისთვის და იმისთვის, რომ სწორედ რომ გამოირიცხოს, ესე ვთქვათ, მშობლების მხრიდან შეკითხვები და ეს შეკითხვები მინდა გითხრათ და თამამად რომ ქუთაისის ბაღაბაღებში არ არსებობს როგორ პროდუქტს ჭამენ ბავშვები მიირთმევენ უკაცრავად, მე მინდა უფრო საზოგადოებაზე გავაკეთო ესე ვთქვათ აქცენტი, ის ვინც ესე ვთქვათ შეხებაში არ არის ბაღაბაღებთან და არის სკეპტიკურად მაწყობილი, მე ერთ-ერთმა რესპონდენტმა აღნიშნა, ბაღებში მე მგონი არ კონტროლდება დასაკვებს მიიღებენ ბავშვები. დამწყდა ესე ვთქვათ მე ნიშნა, ესე ვთქვათ ქალბატონის მოსაზრება, ის რომ საზოგადოება ბოლომდე არ არის ინფორმირებული თუ რა ხდება ქუთაისის ბაღაბაღების გაერთიანებაში და მე მინდა სწორედ ქალბატონის და ის არ იქნება ალბათ გამონაკლისი ამ შემთხვევაში, სხვაებიც იქნებიან, ვისაც შეხება არ აქვს ბაღებთან და მე სწორედ ის შესავალი გავაკეთე სწორედ ამისთვის, ვისაც შეხება აქვს, მან ძალიან კარგად იცის მიღებული პროდუქტიდან მზა ნაწარმამდე, ესე ვთქვათ, რა კვება არის ქუთაისის ბაღებში და აქვე დავძენო ერთ-ერთი საუკეთესო მთელი საქართველოს მასშტაბით და სწორედ აი ქალბატონისა და საზოგადოების გასაგონად მინდა ვთქვა, რომ გავაიგივებთ, ვთქვათ, ყველა ქალაქს, ყველა რაიონს ერთმანეთთან, იმიტომ რომ ის არის შესაბამისი მუნიციპალიტეტის დაქვემდებარებაში და ქუთაისი მართლაც ამ კუთხით გამორჩეულია, იმიტომ რომ ჩვენ ინტენსიური კავშირი გვაქვს ჩვენს ქუთაისის აღმასრულებელ ხელისუფლებასთან, ისევე საკანონმდებლოსაც და ჩვენ ვიცით ჩვენთვის რა არის პრიორიტეტი, ეს არის ქვეყნის ხვალინდელი დღე, ეს არის ჩვენი მომავალი თაობა. და სწორედ ამიტომ არის, რომ ქუთაისის ბიუჯეტის სწორედ 1/4 და ყველაზე დიდი საბიუჯეტო ორგანიზაცია ჩვენ ვართ, ამიტომ ვიცოდეთ რას ვემსახურებით და სწორედ სკოლამდელი აღზრდის დაწესებულება არის, სადაც ძალიან მაღალკვალიფიციური პროფესიონალური კადრი მუშაობს. ჩვენ გარდა იმისა, რომ თვითონ გაერთიანება და რა თქმა უნდა ბაღები ამოწევს მიღებულ პროდუქტს და ნაწარმს შემდეგ რაც მზადდება და ის ინახება ლაბორატორიული შემოწმებისთვის, რომ ყველანაირი ესე ვთქვათ შეკითხვა იქნას გამორიცხული. გარდა ამისა ჩვენ კონტროლდება ბაღები იგივე საკრებულოს შესაბამისი კომისიის აი ზუსტად ეს კითხვა მოდოდა როგორ კონტროლდება სააგენტოს მხრიდან და დიდი მადლობა მათი თანამშრომლობისთვის, რომ ინტენსიურად ისინი კავშირში არიან ჩვენთან და ჩვენ მათთან და ჩვენ ერთობლივად ვაღწევთ შედეგს, რომ უნიკალური კვება ჰქონდეთ ქუთაისი ბაღებს და აქედან გამომდინარე მინდა დავარწმუნო საზოგადოება და იმთავითი დავამშვიდო, რომ ჩვენი პატარები ძალიან მაღალ კვალიფიციურ სააღმოსდელო პროცესთან ერთად ხებულობენ ძალიან კარგ საკვებს, რაც ესე ვთქვათ იმ ასაკისთვის არის საჭირო. გასაგებია და ის კოორდინაცია, რომელზეც საუბრობდა ქალბატონი ფიქრია და ქალბატონი რუსუდანი, რაც მნიშვნელოვანია სისტემაში მოყვანისთვის და ყველა მექანიზმის ამოქმედებისთვის, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ქუთაისში ნამდვილად კარგად მუშაობს, ანუ მექანიზმი არ არის მოშლილი.
არა, ნამდვილად არა, პირიქით, არც ქალბატონი ფიქრი არის ჩვენთვის უსხო და არც ქალბატონის უნდან ჩვენ წლებია თანამშრომლობთ, ისევე როგორც უსახლის ურულობის სააგენტოსთან და ეს ყველაფერი ისე სინქრონულად არის აწყობილი და ისე კარგად მიდის ეს თანამშრომლობა, რომ და ნახეთ რა ხდება ქალბატონებმა, ჩვენ ვართ ქალაქში ყველაზე დიდი, ესე ვთქვათ, ორგანიზმი, ყველაზე ცოცხალი ორგანიზმი. 1700-ზე მეტი თანამშრომელი, 10,000 ბავშვი, შესაბამისად მათი მშობლები. საკმარისია რომელიმე ბავშვი, რომელიმე ბავშვს საკვები არ შეერგოს, ხო, ის იცის ყველა. და თქვენ ვერ დამისახელებთ მე ვერც ერთ შემთხვევას, რომ გასული, ესე ვთქვათ, მიმდინარე წელსა და გასული 2018 წლის განმავლობაში და თუნდაც იმის იქეთ, რომ სადმე რამე შეფერხება ყოფილიყოს და რამე ისეთი კითხვის ნიშანი დასმული იყოს, რას მიირთმევენ ქუთაისის ბავშვები ბაგაბაღებში და იყო თუ არა ის, ესე ვთქვათ, სათანადოდ გათვლილი იმ ტექნიკური რეგლამენტით ისიც მინდა აღვნიშნო, ჩვენთან მზარეულები და მე აქვე მინდა მზარეულებს დიდი მადლობა უთხრა ჩემი გაერთიანებას, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მაღალ კვალიფიციური კადრი და გამოცდილი ადამიანები, რომლებიც ზოგიერთ ბავშვში 500-მდე ბავშვს საკვებს აკეთებენ დღის განმავლობაში და ძალიან დიდი ჯაფა ადგათ მათ და ძალიან საპასუხისმგებელი. ძალიან საპასუხისმგებელი და ნახეთ რა ხდება ქალბატონანა, იქ საკვები არ არის გათვლილი მათ გემოვნებაზე. მარილის და შაქარიც ჩვენ დავიყვანეთ მინიმუმის დონეზე, იმიტომ რომ ისიც არ შეიძლება, ესე ვთქვათ, ჩვენი პატარებისთვის, ესე ვთქვათ, იმ ასაკში, იმიტომ რომ მარილას შაქარიც კი ისეთი რამ არის, რომ შეიძლება წლების მერე ჩვენ გვაქვს ჩვენი ტექნიკური რეგლამენტი სახელმწიფოს მიერ მიღებული, სადაც ყველაფერი გათვლილია კალორიაში, კვება, ხილი, რომელსაც მიიღოს ბავშვმა, ხორცი როგორ მიიღოს, თევზი როგორ მიიღოს, ლობიო როგორ მიიღოს, ანუ რას ვამბობ? ესე იგი ყველაფერი ჩვენ სამეცნიერო დონეზე გვაქვს, ესე იგი აყვანილი და შემიძლია კიდე ერთხელ თქვა, რომ ჩვენთან ქუთაისის ბაღებში კვება არის ძალიან კარგი და ერთ-ერთი გამორჩეული მართლა მთელი საქართველოს. კი ბატონო, და ასევე მინდა გკითხოთ პროდუქტის შენახვასთან დაკავშირებით. რამდენად სწორად და კარგად ხდება პროდუქტის შენახვა? კი, აუცილებელია, ესე იგი დავიწყებ იქიდან, რომ როდესაც ჩვენ ტენდერებს ვაცხადებთ შენახვამდე, ესე ვთქვათ, რომ მივიდეთ, როდესაც ჩვენ ტენდერებს ვაცხადებთ, ძალიან, ესე ვთქვათ, გულდასმით უდგებით იმ საკის, რომ რამე ნიუანსი არ გაგვეპაროს, რამე შეიძლება შემდეგ, ესე ვთქვათ, კითხვით ნიშანი დარჩეს. გულისხმობ როგორც პროდუქტის ვარგისიანობას, მომწოდების, ესე ვთქვათ, კეთილსინდესიერებას იკითხებს. და როდესაც ჩვენ ვიღებთ პროდუქტს, პირველ რიგში ის მოწმდება და ბაღები არის მკაცრად გაფრთხილებული და იქაც ძალიან მაღალ პროფესიონალური კვალიფიციური გუნდი მუშაობს, არ დაიტოვებენ პროდუქტს თუ იქ რამე, ესე ვთქვათ, ეჭვი შეიძლება ჩნდებოდეს, რომ ან მის ვარგისიანობაზე, სანდოობაზე, ესე ვთქვათ, იმ ზუსტად იმ სახეობაზე, რაც ტენდერის მიერ იქნა გამოცხადებული, ასე რომ ყველა მომწოდებელმა ძალიან კარგად იცის, ვისთან აქვს საქმე, რასთან აქვს საქმე და ჩვენ ყოფილა შემთხვევა, რომ უკან გაგვიბრუნებია, ესე ვთქვათ, პროდუქტი, რომელიც, ესე ვთქვათ, არ ყოფილა იმის შესაბამისობაში, რაც ჩვენ გამოცხადებული ვართ და რა დონეზეც ჩვენ ხელშეკრულება გვაქვს გაფორმებული. უფრო მსგავსი ფაქტებიც მომხდარა. კი, როგორ არა, იმიტომ რომ ნახეთ დიდი სფეროა, იქ ტონობით შემოდის პროდუქტი, კარტოფილი, ხილი, მწვანილი და საკმარისია რომელიმე ბავშვი ეს რამე არა მომწოდებლის, ესე ვთქვათ, წინასწარი გათვლით, არამედ შეიძლება რაღაცა იქ გაუთვალისწინებელი მოხდეს, ისიც კი გამორიცხული. აი მაგალითად მე გეტყვით ერთადერთი შემთხვევა, რაც 2018 წლის განმავლობაში მომწოდებელი ჩვენ გვაქვს ხელშეკრულების პირობებით და ჩვენ შეგვიძლია ისინი დავაჯარიმოთ. ერთადერთი ჯარიმა გაგეთ მხოლოდ ის, რომ კვერცხის მომწოდებელი დავაჯარიმეთ დაგვიანებით შემოტანისთვის. უხალისოდ შემოტანის კი არის, დაგვიანებითაც კი მას არ აქვს უბრალოდ. ანუ ასეთ დონეზე გვყავს, ესეთ გვყავს ჩვენ ურთიერთობები დაწყობილი აი მომწოდებლებთან, იმიტომ რომ იციან მათაც კი და ჩვენ თავიდან ვხვდებით მაგათთან, ვინმე თუ რასთან გვაქვს საქმე, რომ ეს არის მისი აღმატებულება ბავშვების საკვები და იქ არ შეიძლება, ესე ვთქვათ, რამე, ესე ვთქვათ, გაუთვალისწინებელიც კი მოხდეს. და რაც შეეხება უკვე შენახვას, ჩვენ შესაბამისად ბაღებში გვაქვს ყველგან მაცივრები, ის პროდუქტი, რაც სათანადოდ და ექვემდებარება შენახვას, ძალიან კარგად აქვს შენახვილი და დაგვემოწმება სურსათის უნებლობის სააგენტო ალბათ უყურებენ გადაცემას, რომ ეს ნამდვილად მათი შემოწმებისგან, ესე ვთქვათ, ესეა, რაც შეეხება პროდუქტს, რომელიც არ შეიძლება შეინახოს, ჩვენ მას ვანადგურებთ. ასე რომ, კიდევ ერთხელ ვამბობ, ქუთაისის მაგაბაღებში
ბავშვებთან არ მოვა პროდუქტი, რომელიც შეიძლება იყოს არავარგისიანი, ვადაგადაცილებული, ან არ შეესაბამებოდეს ესე ვთქვათ იმ მოთხოვნებს, რაც ამ ბავშვებისთვის არის და ამასაკისთვის არის საჭირო. აი თქვენი საუბრიდან გამომდინარე, თუ არ შეესაბამება სტანდარტს, ჩვენ პროდუქტს ვანადგურებთ. სად ხდება პროდუქტის განადგურება, ბატონ დავით? და რამდენად არის დაცული უსაფრთხოება ამ შემთხვევაში? საქართველოს კანონმდებლობით როგორაც არის ესე ვთქვათ ჩაბოწელი განადგურება განსაზღვრული ჩვენ მივყვებით აი ამ განადგურებას და დაცულობა რამ კითხეთ? არა, განადგურებაზე კითხეთ. განადგურება კი ის რაც რამდენად არის დაცული? კი, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის და შეგიძლიათ მოგზავნეთ კანონის შესაბამისად. აუცილებლად კანონის შესაბამისად, ჩვენ და ჟურნალისტები ხშირად მოდიან ინტერვიუზე, ბაღებშიც ისინი დადიან ხშირად, არა მარტო ღონისძიებებზე, არამედ თქვა რაღაცა თუ შეკითხვა გესწრება და ვერც ერთ შემთხვევაში ვერ დამისახელებ თუ რაიმე ხარვეზი იყოს ქუთაისის ბაღებში იმასთან მიმართებაში, რაც ბავშვების კვებას ეხება. და დავით ციტაიშვილი არასოდეს არ ამბობს პირდაპირ ეთერში უარს მოსვლაზე, ამიტომ ჩვენ ინფორმაციას ყოველთვის ვიღებთ თქვენგან. ბატონ საზოგადოება უნდა იყოს ფორმირებული, რა ხდება ქვეყანაში, რა ხდება ქალაქში და მით უმეტეს თუ საკითხი ეხება ჩვენს მომავალს და პატარებს. ბატონ დავით, ევროსტანდარტებზე ვსაუბრობთ და ბუნებრივია უნდა შეესაბამებოდეს ინფრასტრუქტურა. ვერ გაგიშვებთ ვერანაირად ბაღების ინფრასტრუქტურაზე რომ არ გკითხოთ, რა იგეგმება სამომავლოდ და ჩვენ ვიცით ჩვენმა ტელემაყურებელმა ძალიან კარგად იცის რომ თუ კი ბაღი არის მოწესრიგებული, თუ კი დედა, მამა არის მშვიდად, რომ მისი შვილი ძალიან კარგად გრძნობს ბაღში თავს, იქ არის ცხელი და ცივი წყალი, მოწესრიგებული სვერელი წერტილები, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და საიდანაც დავიწყეთ გადაცემის მეორე ბლოკში საუბარი, საკვები პროდუქტები არის ჯანსაღი და მისი შვილი არის გამოკვებილი, არიან ექიმები და ეს აუცილებელი ექნები და ეს არის აუცილებელი, რომ შემოწმდეს ან საჭიროების შემთხვევაში დახმარება გაეწიოს ბავშვებს, აი ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით რამდენად არის მოწესრიგებული, იგივე სველი წერტილები მაქვს მხედველობაში და ასე შემდეგ რა ჩამონათვალიც გავაკეთე. კეთილი, მოგახსენებთ ინფრასტრუქტურული თვალსაზრისითაც ჩვენ მდგომარეობაში, მიუხედავად იმისა, რომ მოგახსენებთ, რომ ყველაზე დიდი საბიუჯეტო ორგანიზაცია ვართ და სახელმწიფოს მხრიდან ყველაზე დიდი თანხები იხარჯება სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებზე, კონკრეტულ შემთხვევაში ბაღებზე. სწორედ რომ ინფრასტრუქტურა არის ის ჩვენი აქილევსის ქურცი, სადაც ჯერ კიდევ ცოტა турბულენტულ ზონაში ვარ, სადაც ჯერ კიდევ გვაქვს და ვერ ვაკმაყოფილებთ იმ მოთხოვნებს, რაც ესე ვთქვათ უნდა იყოს. და კონკრეტულად რას გულისხმობთ? პირველი, რაც ბავშვების უსაფრთხო გარემოს ეხება, ეს ყველა ბაღშია. აი სწორედ ხარვეზი არის იმაში, ხარვეზიც არა ვერ არის ისეთი რაოდენობით ბაღები ქალაქში, რა მოთხოვნაც არის და რა რაოდენობას ყავს ბავშვების, მაგრამ უმჯობესია ეს იყოს და ბავშვები გავზრდოდნენ. ძალიან კარგია, მაგრამ მეორე ხელშეწყობა უნდა მოხდეს რა თქმა უნდა. ესე რომ აქედან გამომდინარე, თუ კი სტანდარტით განსაზღვრებულ ჯგუფში იყოს 25-30 ბავშვი, ცოტა ეს გადაცილებული გვაქვს, აქედან გამომდინარე, გვიჩნდება დეფიციტი თქვათ იგივე სკამების, თუმცა ახლა ჩავატარეთ ტელევიზიაზე და უნიკალური სკამები უნდა ამოშოს ისე რომ ხის სკამები შევიდა ბავშვების და ვცდილობთ რომ მხოლოდ ბუნებრივი ეკოლოგიურად სუფთა ყველაფერი და ეკოლოგიურად სუფთა. აი აქედან გამომდინარე, შაშან გავაკეთეთ 2018 წელს ის რომ გადაიხურა ყველა ბაღი და არც წყალი არ ჩამოდის ჩვენს ბაღებში. აი კონკრეტულად ერთ დღეზე, აი დღეს რითით ვიყავით დაკავებული ამაზე შემიძლია გითხრათ, ეს იყო სოკარის წარმომადგენლებთან ერთად და თბილისის ცნობილი ფაქტების გამო ჩვენ დავიწყეთ შემოწმება სოკარის წარმომადგენლებთან ერთად, ხო არის უსაფრთხო გარემო, ესე ვთქვათ, ბუნებრივ აირთან მიმართებაში ჩვენს ბაღებში. აქაც მინდა დავამშვიდო ჩვენი საზოგადოება, რომ მადლობა სოკას ძალიან კარგი თანამშრომლობისთვის და იქ სადაც ელემენტარულად რაიმე შეკითხვა შეიძლება ჩნდებოდეს, რომ ხო არ არის რამე ესე ვთქვათ საფრთხის შემცველი რაიმე ესე ვთქვათ ან გათხოვებასთან თვალსაზრისით ან საკვების მომზადებასთან თვალსაზრისით სამზარეულოებში ჩვენ აქაც ბოლომდე ყველა კითხვის ნიშანს გავაკრობ და რაოდენ დიდი თანხაც არ უნდა დაეჭიროთ, ჩვენს გავაკეთებთ, რომ აი ამ კუთხით ბაღები იქნება აბსოლუტურად უსაფრთხო ქუთაისში.
თუმცა ეს იმას ანიშნავს, რომ ინფრასტრუქტურად ყველაფერი დალაგებული გვაქვს, მაგრამ უახლოების რამდენიმე წელიწადში მე ვპირდები ჩვენს საზოგადოებას, რამე თუ მე ვიცი განწყობა ჩვენი ხელისუფლებისა, ინტენსიური თანამშრომლობა მათთან და ფიქრი, რომ უახლოების წლების განმავლობაში ბაღები იქნება სათანადოდ აღჭურვილი და ინფრასტრუქტურულადაც გამართული. ძალიან კარგია, სამომავლო პერსპექტივა. თქვენ თქვით, რომ ბავშვთა რაოდენობა გაცილებით მეტია, ვიდრე ინფრასტრუქტურულად ამოწურდება ბაღების გაერთიანება. ნამდვილად ღმერთმა ამრავლოს, თუმცა გადინებასთან მიმართებაში, თუ კი ჩვენ სტატისტიკას დავაკვირდებით, ძალიან ბევრი გადის როგორც ჩვენი ქალაქიდან, ასევე საქართველოდან. ეს სამწუხარო ფაქტია და შესაბამისად, ვინც არის დარჩენილი, ალბათ, როგორც თქვენ აღნიშნეთ, მათი ხელშეწყობა აუცილებლად უნდა ხდებოდეს და ის დაპირება, რაც თქვენ ახლა გააკეთეთ და უნებული ვარ, რომ პირველად არ გითქვამთ ამის შესახებ, აუცილებლად უნდა შესრულდეს. რაც შეეხება საზაფხულო ბაღებს, ბატონ დავით, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია მშობლებისთვის, მათთვის, ვინც მუშაობს დილიდან საღამომდე და ზაფხულში, მათ არავინ არ აძლევს შვებულებას, თუ კი გავლენ შვებულებაში, ბუნებრივია, ანაზღაურებას დაკარგავენ. ამ შემთხვევაში როგორია მდგომარეობა? მით უმეტეს მე ვიცი, რომ გენდერული საბჭოდან თქვენთვის მოწოდებული იყო ინიციატივა, რომ ზაფხულის ბაღების დამატება მომხდარიყო, თუნდაც ერთი ბაღი. გაითვალისწინეთ თუ არა ეს წინადადება და რას უნდა ველოდოთ ამ ზაფხულში, გვექნება თუ არა იმ რაოდენობის ბაღი იმ ადამიანების შვილებისთვის, ვინც მუშაობს და დაკავებულია. კეთილი, დიდი მადლობა შეკითხვისთვის, ძალიან საინტერესო შეკითხვაა. ჩვენ ნამდვილად თანამშრომლობთ, რეკომენდაცია გვაქვს გენდერულ საბჭოდან და ჩვენ ვართ მუშაობ პროცესში, უახლოესი კვირების განმავლობაში ჩვენ ამ საკითხებს კიდე გავავლით, იმიტომ რომ ბევრი ესე ვთქვათ გამოწვევის წინაშე ვდგავართ, ბევრი შეკითხვა არის, რომელსაც პასუხს საჭიროებს, ბევრს ჭირდება დათვა თუნდაც ფინანსური თვალსაზრისით. ერთი შემიძლია მე დღეს 2019 თებერვალს გითხრათ, რომ საფხურში ქუთაისში იქნება მორიგე ბაღები. უბრალოდ დღეს თავ შევიკავებ, გითხრათ ზუსტად რა რაოდენობის იქნება ეს და ლოკაცია თუ სად იქნება ესენი შერჩეული. თუმცა ერთი კი ნამდვილად შემიძლია გითხრათ, რომ არც ერთი მშობელი, რომელსაც ანალოგიური სიტუაცია აქვს, როგორც თქვენ აღნიშნეთ, რომ სამსახურის გამო არ აყავს ბავშვის დამტოვებელი, არ იქნება ისე არ დარჩება, ისე ვთქვათ, ყურადღების გარეშე და რეაგირების გარეშე. ძალიან დიდი მადლობა. კარგ დაპირებას ვიტოვებთ და იმედსაც ვიტოვებთ, რომ აუცილებლად შესრულდება. წარმატებები მინდა გისურვოთ, ბატონ დავით. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ თქვენ არასოდეს არ ამბობთ უარს ეთერში მოსვლასთან დაკავშირებით. მინდა შევახსენო ჩვენს ტელემაყურებლებს, რომ გადაცემის მეორე ბლოკის სტუმარი გახლდათ ბაღების გაერთიანების დირექტორი დავით წიტაიშვილი. დიდი მადლობა, რომ მიყავით ჩვენთან ერთად. ეს გადაცემა სხვათა შორის იგივე თქვენი დაკვეთით მოხდა, არაერთი ზარი მივიღე მე პირადად, რომ ცხენის ხოცნან ბაღებში არსებულ მდგომარეობასთან დაკავშირებით აუცილებლად გამოხმაურებოდა ტელეკომპანია რიონი და კონკრეტულად ჩემი გადაცემა და რა თქმა უნდა შევასრულე. ველოდები კვლავ თქვენს ინიციატივებს, წინადადებებს აუცილებლად მივიღებ. დიდი მადლობა, რომ მიყავით ჩვენთან ერთად. მე გემშვიდობებით, ნახვამდის.